ახლა კი ინფორმაცია სვანეთიდან. ამ დროისთვის ცნობილი ხდება, რომ დარღვევას ქონდა ადგილი ხაიშში 38 საარჩევნო უბანზე. როგორც ადგილობრივები ხვდებიან, მათი სახელები და გვარები ამ მრჩეველთა სიებში საერთოდ არ წერია, რის გამოც მათ არჩევნებში მონაწილეობა ვერ შეძლეს. ადგილობრივების ინფორმაციით, სიებში არ არის 15-მდე ადამიანი, რომლებიც ჩაწერის მისამართზე რეალურად ცხოვრობენ. Пирадовის მოწმობა ავიღე 27-ში მომწეს, 17-ში რეგისტრაცია გავიარე და 27-ში დღეს არ წერივარ არსად. აი ესაა ჩემი პრობლემა. იკითხეთ თუ არა ეს? ვიკითხე და ურეკეთ და არავინ არ გამარკვია, ვერ გავარკვიეთ. ერთად ავიღეთ პასპორტი დღეს არსად არ წერი ხართო. ზოგი ჭუბერში გააგზავნეს, ზოგი ვეთში გააგზავნეს, ზოგი იდიანში გააგზავნეს და ჩვენ არც გავაგზავნეს არსად და არც ჩაწერილი ვარ და რა ვიცი. ჩვენ ვითხოვთ რომ თუ დამატებით რამე შეიძლება თუ არა და დარჩება, ასე აბა იქნება.